თელავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გელა სამხარაულის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქართული ოცნების სამთავრობო გუნდის მსგავსად მუშაობას ოპოზიციურ გუნდთან ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე გააგრძელებს. მისი თქმით, ახალი ხელისუფლების უფლებამოსილების მიღების შემდეგ შესაძლოა ადგილობრივ მართველობით ორგანოებში გარკვეული საკადრო ცვლილებები განხორციელდეს. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოში და გამგეობაში ახალ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის საკითხზე სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. ეპირსაუბარში კი აღნიშნეს, რომ ურთიერთობას მართულ გუნდთან კანონმდებლობის ფარგლებში გააგრძელებენ. უპირველეს ყოვლისა მინდა თქვა, რომ ჩვენ ხელისუფლებაში არ მოსულვართ რევანშისთვის და ვინმეს მაგივრად და ვინმეს ჯიბრით. ჩვენ ვაწუხებ და უამრავი პრობლემა ქვეყანაში და მოვედით ხელისუფლებაში, იმიტომ რომ გამოვასწოროთ ეს პრობლემები. რაც შეეხება თანამშრომლობას, ეს ჩვენი ყველას სამშობლოა, ყველას ქვეყანაა და შესაბამისად, ვინც თავის ქვეყანას გამოადგება და თავის სამშობლოს და თავის ხალხს გამოადგება, ვითანამშრომლებთ ყველასთან.